ანტიკური საზომებიდან განსაკუთრებით აღსანიშნავია ჰეგზამეტრი, ექვსტერფიანი ტაები, რომლის პირველი ხუთი ტერფი არის დაქტილი, ხოლო უკანასკნელი ქორე, და მას დაქტილურ ჰეგზამეტრსაც უწოდებენ. ჰეგზამეტრით არის შექმნილი ჰომეროსის პოემები, ვერგილიუსის ენეიდა, ოვიდიუსის მეტამორფოზები, აპოლონიოს როდოსელის არგონავტიკა. სხვა საზომებიდან აღსანიშნავია პენტამეტრი, ხუთტერფიანი დაქტილი. ანტიკურ პოეზიაში მხოლოდ პენტამეტრით დაწერილი ლექსები არ არსებობს. ჩვეულებრივ პენტამეტრი ერთიანდება ჰეგზამეტრთან ორ ტაეპეტში, რომელსაც ელეგიური დისტიქი ეწოდება. ელეგიური დისტიქით წერდნენ ტირტეოსი და ანტიკური ხანის სხვა პოეტები. ამ საზომს იყენებს ევრიპიდე თავისი ტრაგედიის ანდრომაქეს ერთ-ერთ სიმღერაში. ახალ ენებში დაიკარგა ხმოვანთა სიგრძე სიმოკლე და წინა პლანზე გამოვიდა მახვილი. გრძელი და მოკლე მარცვლების ადგილი დაიკავეს მახვილიანმა და უმახვილო მარცვლებმა. განვიხილოთ სილაბური ლექსწობა, ერთ-ერთი ქვეჯგუფი კვალიტატური ლექსწობისა. მას შემდეგ, რაც ლათინური ენა გამოვიდა ხმარებიდან, მეტრულ ლექსწობას საფუძველი გამოეცალა. ჯერ კიდევ მეორე საუკუნეებიდან ბიზანტიური პერიოდის ბერძნულში ჩაისახა ლექსწობის ახალი სისტემა, სილაბური ლექსწობა, სიტყვიდან, ბერძნული სიტყვიდან სილაბა მარცვალი. სილაბური ლექსწობა ემყარება ტაეპებში მარცვალთა თანაბარ რაოდენობას. მარცვლები ერთმანეთის ტოლია, ხოლო მათი თანაბარი რაოდენობა ტაეპების შეთანაბრებას იწვევს. თუ ანტიკური ლექსის საზომი ერთეული იყო ტერფი, აქ, ანუ სილაბურ ლექსწობაში, საზომი ერთეული არის ტაეპი. ამიტომ ლექსთა სახეებს ერთმანეთისგან განასხვავებენ ტაეპებში მარცვალთა რაოდენობის მიხედვით. გარდა ამისა, ტაეპებს გაუჩნდა რითმა, რომლის ძირითად ფუნქციას ლექსის რიტმის გამკაფიოება წარმოადგენს. ამდენად, კვანტიტატური მახასიათებელი შეიცვალა კვალიტატურად. სილაბური ლექსის რიტმში გარკვეულ როლს ასრულებს მახვილი. ტაეპში სილაბური ლექსისა ჩვეულებრივ ორი მახვილია: ერთი ცეზურის წინ, ხოლო მეორე ტაეპის ბოლოს. სილაბური ლექსწობის თავდაპირველი ნიმუშები იყო ბიზანტიური საეკლესიო იამბიკოები. იამბიკო 12 მარცვლიანი, 5 ტაეპიანი ურითმო ლექსია. ეს იყო გარდამავალი საფეხური, გარდამავალი ეტაპი მეტრულიდან სილაბურ ლექსწობაზე. სილაბური ლექსწობის ყველაზე დამახასიათებელი და გავრცელებული ნიმუში არის ალექსანდრიული ლექსი. ამ ლექსმა, გადმოცემის თანახმად, თავისი სახელწოდება მიიღო უძველესი პოემიდან ალექსანდრე მაკედონელის შესახებ, რომელიც მოსაზღვრე რითმით გაწყობილი ორ ტაეპედებით იყო დაწერილი. ალექსანდრიული ლექსი შედგება 12 მარცვლიანი ტაეპებისგან. ცეზურა მას მოუდის შუაში, ხოლო მახვილები მეექვსე და მეთორმეტე მარცვლებზეა. ალექსანდრიული ლექსი გავრცელებული იყო საფრანგეთში, შემდეგ კი იტალიურ და პოლონურ ლიტერატურაში. ის პოპულარული იყო რუსეთშიც. თუმცა იმის გამო, რომ რუსულში მახვილი თავისუფალია, მოძრავია, მაშინ როდესაც სილაბური მახვილი გულისხმობს მახვილის უძრაობას, ის რუსულ პოეზიაში ჩქარა გამოვიდა ხმარებიდან. ლექსწობის სილაბურმა სისტემამ თავი იჩინა ქართულ ლექსშიც. ქართული სასულიერო პოეზია, რომელიც ბიზანტიური მწერლობის გავლენის წარმოიშვა და განვითარდა, ემყარება მარცვალთა მხოლოდ რაოდენობრივ
პრინციპს და ანგარიშს არ უწევს მახვილთა კანონზომიერებას. ახლა გადავიდეთ სილაბურ ტონურ ლექსწყობაზე. უკვე ვიცით, რომ ბერძნული სიტყვა სილაბე ნიშნავს მარცვალს, ხოლო ტონუს ნიშნავს მახვილს ხმის აწევას. სილაბურ ტონური ლექსწყობა მიღებულია იმენებში, რომლებისთვისაც დამახასიათებელია სიტყვის ამა თუ იმ მარცვალზე მახვილი. ასეთებია გერმანული, ინგლისური, რუსული და ქართული ლექსწყობაც გარკვეული თვალსაზრისის თანახმად. სილაბურ ტონური ლექსწყობა გულისხმობს მარცვალთა და მახვილთა კანონზომიერ გამეორებას ტაეპებში, როგორც მარცვლებისა, ასევე მახვილებისა ვინაიდან. ანტიკური ლექსის მსგავსად, სილაბურ ტონურ ლექსწყობაში ტაეპი დაყოფილი არის ტერფებად. სიტყვის და ტაეპის ტერფები ხშირად არ ემთხვევა ერთმანეთს. ზოგი სიტყვა მოკლეა და ვერ წვდება ტერფის სიგრძეს, საჭირო ხდება მისი შევსება სხვა სიტყვის. ზოგი კი პირიქით გრძელია და რამდენიმე ტერფს მოიცავს. ამიტომ ზოგჯერ ხდება სიტყვების მექანიკური გაყოფა ან შეერთება, რაც ტაეპის რეალურ რიტმს